დღეს ვიდეოში ნახავთ. შაგირებიძიას, საბა შაგირებიძიას მერი? მაიზერი აპეტიტი. აჰა! მაგარიტოჩკა ვიცი სხვა შორის დეზერტებში და ჯუგერში ჭამაგზა სიამოვნე. მიდი. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ისტორიული დღე გვაქვს სამზარეულოში. ვამზადებ სვანურ ტრადიციულ უძველეს კერძებს, რომელსაც თქვენ წინაშე გავაცოცხლებ. გამეხმარება ანა, რომელიც ჩვენი გამომწერია, როგორ მოხდა აქ თვითონაც არ იცის, მეც არ წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ მადლობა რომ მოხვედი და მეხმარები, იმიტომ რომ ჩემთვის ბევრს ნიშნავს ეს ყველაფერი. დღეს პირველი კერძი გვექნება მერხელი. სვანეთის მთებში, სადაც ბუნება მკაცრია და ზამთარი ხანგრძლივი, ძველმა სვანებმა შექმნეს უნიკალური კერძები, რომლებიც მათსავე რესურსებზეა დამყარებული. მერხელი ჭინჭლისგან მზადდება და სვანური სამზარეულოს გამორჩეული ნაწილია. ძველად მერხელი სვანეთის სოფლებში საუკუნეების განმავლობაში მზადდებოდა და ჭინჭარი ხშირად გამოიყენებოდა სხვადასხვა კერძებში. მერხელს ორნაირად ამზადებდნენ, როგორც წვნიანს, ისე ფხალის სახით. მერხელის მოსამზადებლად საჭიროა ახალი ჭინჭარი, მწვანე ხახო, მწვანე ნიორი, ქინძი, პიტნა და უხრახუში, წიწაკა, გაწვრული მაწონი და სვანური მარილი. რა თქმა უნდა. ბოლოს დღე არის სვანური მარილი და გაწვრული მაწონი. მე ვიყენებ გაწვრული მაწონს ეხლა თორე ისე მაწონი ზავდება ჩვეულებრივად. უბრალოდ მე არ მიყვარს ის თხევადი მასა რა. რაც არის მაწონის. მაწონი გიყვართ ბიჭებო? თან გაწვრული მაწონი. მაგრამ როგორ სუნიოს? რო კაია? ეცა. ჩემი გაკეთებული. მე ვაკეთებ სვანურ მარილს. თუ გაინტერესებთ ხოლმე და ვინმეს გინდათ, შემიძლია რომ დაგიმზადოთ და მოგყიდოთ. მართლა. მაგარიტოჩკა ვიცი სხვა შორის დეზერტებში და შემდეგი კერძი გვაქვს, თავარი კერძი სახელწოდებით ითქი. მთავარ კერძად გვექნება ითქი. კაცრი და ხანგრძლივი ზამთრის ფონზე ძველმა სვანებმა მაშინდელი ახალი კულტურის შემოსვლისთანავე შექმნეს ითქი. ლობიოს და სიმინდის კულტურას გულისხმობ რა თქმა უნდა. ეს გენიალური ცხელი წვნიანი ჩვენი ტრადიციის ნაწილი დაქციეს და დღეისთვის სამწუხაროდ საკმაოდ იშვიათად მზადდება აქ-აქ. შესაძლებელია ჩავთვალოთ, რომ თითქმის აღარც არსებობს. ითქის მოსამზადებლად საჭიროა ლობიო, სიმინდი, ხახვი, ნიორი, სვანური მარილი, ხმელი ქინძი, ბექონდარა, თავშავა, ყვითელი ყვავილი და უცხო სუნელი. ლობიო და სიმინდი კარგად გარეცხეთ და ცალცაკე ქვაბში მოხარშეთ სანამ დარბილდება. წინასწარ მოთუშეთ ხახვი და შემდგომ მოხარშული სიმინდის მასა დაამატეთ ლობიოს. ასევე დაამატეთ მოთუშული ხახვი, ნიორი, სვანური მარილი, ხმელი ქინძი, ბექონდარა, თავშავა, ყვითელი ყვავილი და უცხო სუნელი. ნახევარსაათიანი ერთობლივი დუღილის შემდგომ კერძი მზად არის მისართმევად. და გადავედით დესერტის მომზადებაზე, მე აღარ ჩავერებ. და მიხედავს, ან არის კონდიტერი მართლა. ხო. და ჩვენ გულში ჩემი ტერიტორიაა და დამითმე. მალე, იმედი მაქვს. ტკბილეულის სახით გვექნება ქნაში. სამწუხაროდ მისი დასრულებული ვერსიის კადრები დაიკარგა და პოვნა ვეღარ მოხერხდა. ქან სვანურად კანაფს ნიშნავს. ამ კერძს რიტუალური დატვირთვა გააჩნია. მეტწილად სამგლოვიარო სუფრის შემადგენლობაში შედიოდა. ამბობენ, რომ მას სულთა სახსენებლად ამზადებდნენ და ძველად სუფრა არ ჩაევლიდა, რომ ის არ მოემზადებინათ. ეგრე მოტლიკო შეიძლება? ყავს და გიტოვართ. მიდი. მეგობრებო, ეს არის სვანური უძველესი კერძები. დღეს რაც გვექნება, აპეტაიზერად გვაქვს ჭინჭლის ფხალი, რომელიც სვანეთში ძალიან დიდ ისტორიას, ასე ვთქვათ, მოიცავს. შეგიძლიათ მიითვათ, დააგემოვნოთ და შეხვდეთ. ჭინჭართან ჩემი ბოლო კომუნიკაცია იყო, პერიოდში რომ ცემა ჭინჭილი. ჩარშა ხო ძალიან ნუ ატყვა ბიჭა. არა მართლა კაი. მოგიწონა? მაგარია ძალიან. მეც მომეწონა, პროსტა მაწონი დამაკლა. მე იმერელი ვარ და ხალხს ახლა მე ზე ვარ მაწონი დამაკლა და რაშუაში. აგორ რა გლე ხახო ხაშრამაიდი გვერდზე ჩამა. ვახეს უყარ ზოგადად ხორციანი საჭმელები როგორც ფადა. მე პირიქით ვარ რა. ვეგანი პირიქით ვარ საერთოდ ანუ ხორცი ვავჭამო ძალიან მარტო შემიძლია. გეტყობა. მე ორივე შემიძლია. ხათა შორის გერმანელები ორი საჭმელი იყოს.
უზმოზე კაია ეს? ხო არ მოკვდები. ნადე? აპეტაიზერი. შეიძლება აი, ვინც ამას იგონებდა, მე 17 საუკუნეში ხო წარმოიდგენე, რომ მერხელს აპეტაიზერს დაუძახებდნენ. რაღაცა რაღაცა. რაღაცა გენიოსი სვანი იყო, რაღაცა მოიქრე რომ მაწონეს, რაღაცა ძალიან ჭკვიანი მიგნება და ეს თქვენს გაიგეთ რას თქვა? რაღაცა გენიოსი სვანი იყო. ვიღაცა აპეტაიზერ. გაუყრე და ხანჯალს ეგრევე. აპეტაიზერი. იქნებოდა კიდევ ზღირსი. ნატო ჟღერს სვანურად. აპეტაიზერი? ჩემი სვანის მაკაცები ვერ დაგვეთანხმებიან. სვანეთიდან რომ მოდიოდეს ეს სიტყვა. აპეტაიზერი. აუ. ყველაფერს სვანეთიდან მოდის. მაიზერი აპეტაიზერი. აუ, ბაზარი არა. რესტორან ხურობაში იმყოფებით და ეხლა წვადი დაასწრა რა. სამარშტა ერთი შამპური წვადი დამიქით შეიძლება ვიხდი. ვეღადა. ესეთი კარგი სუნი მოდიოზე. ამის რეცეპტი რო გამომიგზავნო. შეიძლება. მაგრამ რაღაცა წვანილი არა. ვიყიდი გადავიხდი. რომელი რაღაცა წვანილი არა. მესტიაში გავფრინდის მარტო იმის გამო კუბლარი გვეჭა. გიცრული ხო ეს არის რა. მე ჰოლანდიაში გავფრინდი რომ რამშტაინ მომისმი. ცოტა იშვიათია ხო? მაგის შონა რთულია. მერხელი უფრო მოიწონა მე. არა მე ის მომწონს. აუ. არა ორივე მომწონს. მაგრამ ეს წაი. ძალიან სწორ ადამიანს დაუძახებ ჩემს. შემდეგი აი ამ შემთხვევაში უკვე ისეთი ადამიანსაც შეიძლება მე არ მომწონს აქ პროგრამა ყვასარს. მიგოზი ხო? ერთად ნახო. აბა რა თხილი რამე არის? გოგრას აქვს ეს გემო? ესე ხარ მოგწონს არ შემოგარტყა. აი ბიჭო ბავშვი რა. ვინა ბავშვი ბიჭო ეს აბავშვი. სამუხარი. დაგიჭერეთ რა. შეაგინე ბიძიას? საბა შეაგინე ბიძიას მე? საბა. ბიძია შეაგინე? არა ის. ვიდი შეაგინე? ბიჭო კმილია რა. რა კაი მე შევჭამ. აჰა მოხარ. არ მოგერდოს? ბიჭო ვერ შევჭამ მაგ არ მოგერ. არ მიდი არ მოგერდოს. აი. მისე ძალიან კაი კონტენტია რა ვახო. მოდი ხარ აფასე. მაგრა ასორებს. გემო და ჰარმონია 10-დან 10. რაც იყო კერძები. მომიდა რომ ყველა ბოლომდე მეჭავნა ის პირველი აპეტაიზერი, მაიზერი, მერხელი ჭამე ბოლომდე. ხანაერად როგორ უნდა შეაფასო თუ ბოლომდე ჭამე კერძს ესე კარგია. იგი ეგ არის რა. აი განსაკუთრებით მომეწონა სიმინდის და ლობიოს ცხელი ნაზავი. ძალიან კარგად იყო გაკეთებული. არ გამბერა. ჯერ. კარგი იყო. ხვალ გავიგე. აუ. გემო და ჰარმონიას მივუწევ 900. ოღონდ მარტო იმიტომ რომ დესერტი ჩემ გემოვნებაში აჯდებოდა. დანარჩენი ეს ხალი ძალიან მომიწონა. ჰარმონიას ამ ცალსაკე ყოფილიყო ეს ისინი რა ქვია. ჰარმონიას 10 საუწები ალბათ, იმიტომ რომ გემოები ისე კარგად იყო რა დაბალანსებული. როი არ ვიცი მე ესე თემა ნახლა არ გამისულებს. და ლობიო ძალიან მომიწონა. просто ის ბოლო დესერტი ჩემ გემოვნებაში აჯდებოდა. ამის გამო დავაკეი. გემო და ჰარმონია დაწორი 10-დან 8 რა. ჩვენთვის მერხელი იყო 10-დან 8, ითქი იყო 10-დან 6, ესეთი იყო 10-დან 10 და საშუალო გამოვიდა 10-დან 8. ტექსტურა და ტექნოლოგია. ხო, კი, ეგეც 10-დან 10. ბევრს არაფერს არ ვიტყვი. კარგი იყო ყველაფერი და აი შიგნით რაც იყო ინგრედიენტები, რა ყველაფერი მომეწონა და კარგად იყო რა შეზავებული. ყველაფერი. განსაკუთრებით ბოლო ესა დესერტში. კარგი. ძალიან მაგარი დესერტი აი რა ვიცი, ესე დესერტი ძალიან დიდი ხანი არის. ეგ არის რა, მე 10-დან 10. მე 10-დან 10 დავწერე რა. მე 10-დან 7 დავწერე. აუ სამკაცრია. ბიჭო არა, იმიტომ რომ ამას მარტო დესერტი მომდა. დესერტი იყო ამას გონ თავის გაჭიროება. 100-დან 100 იყო დესერტი ჩემთვის. და ნერვები ეშლება. შაბუღმა. ვიზუალი. ვიზუალი. ო, მე დავიწყო ვიზუალი? ვიზუალზე მომეწონა ზეთხედით ეს ლობიო ეს რა ქვია ამას ითქში ისო იყო ყვითელი სიმინდი სიროჩანდა და ზევიდან კარგი იყო ეს იყო ავთენტური კერძი იყო და აქ ჩარევა დიდად არ შეიძლება აღადგინე შენ ხო მეც იგივე ის რა მიწერი ოღონდ მე
ეგ მეც ვერ გავითვალისწინე რომ ავთენტური უნდა დარჩენილი იყო და ამიტომ ცოტა ისე დარჩეს. მეც როა. ოღონდ კვარასგან განსხვავებით მესამეზე ვფიქრობ რომ არაფერი ცვლილება არ ჭირდება რა. მესამე კერძი. ამის რო არის ბიჭო, 20. არა. ბიჭო, მესამე კერძი. ამ გეტყვი რა, აი ეს რა ქვია ამას ხრაში. ხრაშის ვიზუალი მე ძალიან მომეწონა. აი ბოდიში ამ სიტყვით და კაკრას ძალიან ევროპული იყო რა. ევროპაში დესერტი რომ მიჭამენ რაღაცა, გაავს რა, ევროპულ დესერტებს გემოთი ძალიან მაგარი და ეს დესერტი ხრაში არის მსოფლიო დონის, ჩემი მოგეწონა, ფორმა მოგეწონა. ბიჭო, ფორმას კარგი. კი, ესეთი და შუაში. ხო და რაღაცა ის საინტერესო იყო შუაში, მოყრილი. ჰა? მოყრილი იყო შუაში, ძალიან კარგი იყო. კი, მაგასაც წოდე მოყოლო. აუჩ. არაფერი. შენ არა. ჯერ პატარა. რაღაცას მიმალა. კეთრი მე. 40-დან 33 გამომივიდა მე, თქვენ? 39. 48 არის ჩემი. შენ 38 გაქვს. შეფის გარშ ხო 38. რა 40-დან. შეფის გარშ. მათემატიკაში როგორ ახარ? ზოგჯერ კარგად ზოგჯერ. მეგობარო 800-900 ამატებ 7 გამო. 11 მივომატე და მაგით. 11 და კი, შეფის შეფის ხელწერა. ხელწაში 11 წელი. რა კარაიატეული ჯამში როგორ გამოვიდა, ხო? ჯამში კი ასე გამოვიდა. ბოლოთა 40-დან 33, საბა 40-დან 38, ყვარა 40-დან 39. აი, დასრულდა ჩვენი გადაცემა. მადლობა ბიჭებო. მადლობა რესტორან პურობას იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ გიმასმინებდა გამოგვიყო ჩვენი სივრცე, დაგვითხო მობრძოლით დააგემოვნეთ მათი კერძები, ისე ამონეთ ამ გარემოთი და კიდევ შეხვდებით არაერთხელ. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო, ბიჭების არხებით გამოიწერეთ, დალაიქეთ ვიდეო, რომელიც იქნება აუცილებლად ახალში მონიშნულ და არ მატარებთ ყველას.